მოგესალმებით. გუშინ ჩვენ საზოგადოება წარუდგინეთ მთავრობის რეფორმების პროგრამის 80-იანი გეგმის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მიმართულების განათლების რეფორმის პირველი ნაწილი, ეს არის პროფესიული განათლების რეფორმა. ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ის გეგმა, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია და რომელსაც მივყვებით ნაბიჯ-ნაბიჯ, ეს არის ეკონომიკის გაძლიერება, ეს არის შრომის ბაზარზე ორიენტირებული განათლების სისტემა, ეს არის თანამედროვე მოთხოვნებთან შესაბამის ინფრასტრუქტურა და ეს არის მოქნილი და ეფექტური მართლობა, სახელმწიფო მართლობა. ნამდვილად მისცემს ქვეყანას საშუალებას, რომ განვითარების ახალ ეტაპზე გადავიდეს. განათლების რეფორმის პირველი ბლოკი, რომელიც ჩვენ წარვადგინეთ გუშინ, გახლავთ, ეს პროფესიული განათლების სრულიად ახლებული მოდელი, რომელიც დამსაქმებელთან ერთად და სახელმწიფოსა და კერძო სექტორ შორის პარტნიორობის მოდელზე აგებულ პროფესიულ განათლების სისტემას ნიშნავს, რაც ნიშნავს უფრო მეტ კვალიფიცირებულ, კონკურენტუნარიან პროფესიონალს და უფრო მეტ დასაქმებულს ქვეყანაში. და ნამდვილად მისასალმებელია ეს პროგრამა და ეს რეფორმა, რომელიც ნიშანდობლივიც არის, რომ პირველი ამ 8-პუნქტიანი რეფორმათა გეგმიდან წარდგენილია ზუსტად განათლების რეფორმა, რომელიც ფიქრობ, რომ მართლაც ყველაზე მნიშვნელოვანია ამ 4 მიმართულებას შორის.